Es radro. Domok trinda restornebi kaba ba. Chamisa ganga gezarda kaba ba. Sigo aruma tuda gado kada. Wale bigas magma gaga kada. Tugi ramit moginde ba ascrollo. Magram ugo yagari si rascrollo. Archevani tu ara gaks mravali. Chuem gaks tuen tuis kargi gamo savali. Saka belo charte. Gure da ikhalisem khiaruli ikhalisem kargi gantsobi da ise sakamelo ketalaris tugi umori giqvars chwenze uketesi vinqaus chwenzes gadatsema miqvars kio da totkentalaris sakabelo ertmaneti uakabelot sakabelo atsikantsikantsikantsi Ცირფასოთ ალე YouTube მაყურებლებო მოგესალმებათ ჩვენი უკვე ტრადიციული გადაცემა საგაბელო. საგაბელო თუ გნებავთ რომ ჩვენს გადაცემას უყუროთ, თქვენში 6 ლარი უნდა გადაიხადოთ. საგაბელო, ერთმანეთი ვაგაბელოთ. კი ბატონო. ეს კიდე არავინ არ იცის რა წალია. მე რა იცი? იცი რა წალი არ იცი. თუ გინდა რომ გაიგო, მაგაქცია ყურადღება. აი რა გაბალავალო, შენ მე ვიყურო და შენ არაფერი. არა, არა გიყარა. დატო ნერვები მომეშალა ნატული. ეს მის გული ეს. აი ამიჭერი უცებ. ესე გძვირფასო მეგობრებო, რატომ გადავწყვეტეთ რომ მეორე გადაცემაც ჩაგვეწერა? აა, რატო გადავწყვეტეთ მეორე გადაცემა, რომ ჩაგვეწერა და პირველი რომ ჩავწერეთ, კი აქ YouTube-ზე 1000 ნახვა. ხუთი კომენტარი აქვს. აა, 1000 ნახვა, ხუთი კომენტარი, საქმეა გენაცვალო. ჩემი თავი და გადავწყვეტეთ რომ ჩვენ ნახვები გვექნება აუცილებლად გვექნება, იმიტომ რომ ჩვენი ძვირფასი ტელე YouTube მაყურებლები აუცილებლად გამოგვიწერენ. არ დაგტირებენ subscribe-ები ყოველ რა გასაც წითელი subscribe-ები ყოველ და like-ები და დაჩერცინე subscribe-ს. ვენი რაი ნახა ბოლო subscribe-ი გამოგივარდება ხა შემაგები. ზოდა skip. აბა, ახლა რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ სასაუბრო თემას, ძალიან ბევრი ვიფიქრეთ. ძალიან ბევრი ვიფიქრეთ. და გადავწყვიტე ჩვენი სასაუბრო თემა ყოფილიყო ფიქრი. რაზე გიფიქრია ყველაზე უცნაურზე და აი აი 1000 რამეზე ფიქრობს ადამიანი ძილის წინ და მაგალითად მე არა რომ შევთქვა რაბანოში სანამ შევარ ტვინი მეჭყლიტება ვიცი ფიქრით შაკუნით ვანეთა ბიჯო ნახე საპიფარეში შეიძლება შევდივარ ტალენტს გაღადე რომ არ იყოს ახლა ბიჯო რატო რამე შეიძლება ნახე თუ არ არის მოიჭმინე ხუთი წუთი ხო შეიძლება ძილის წინ ფიქრია მაგალითად აუ ვინმეს რაიმე გაუგებრობა რომ მოგივა და ბიჯო არა იმაზე ხე უნდა დამერტყას იმ ხელი არ უნდა დამერტყას ბიჯო მარა როდე მერტყას იმ მე იგი შემაწუხებ და ხელი როდა ვარტი რა და ვარტი subscribe-ები და მაგალითად subscribe-ები სიმ აუ ფიქრი მაგალითად ოდესაც გოგო გაგივლის გოგო რო გამივლის გრილა გრილა გემნეს ხო ბიჭო მანქანაში ფიქრი მომწოს რა სარკეში რო იყურებ სარკეში რა გინდა ხო მანქანაში რო ჩაჯდები და პანჯარაში რო იყურები ესეთი ფიქრები მაქვს ხოლმე რა ხე მოიცა დავამტავრები. ემი მეცინა. ემი დავამტავრები. შეხედეთ რა ნაირი მიმიკა აქვს. ასე. არ გაგეცი. მოიცა ხა თავი და უნდა ვთქვა, იმიტომ რომ მე TikTok-ზე მინდა ეს როდავდო. მანქანაში რო ჩავჯდები, ფანჯარაში რო ვიყურები, მაქვს ასეთი ფიქრები. ხე თვითრიც ხო. ხე. რა უყვასე მე ვაგდა. კიდე მაგალითად ძაღლი როდესაც ჩემთვის იხარ ძაღლი რო გამოგივლის და მაგ დროს ფიქრები რა. ჩემთან რა გინდა არ მიგბინო ცადი სხვას უკვინეო. ცადი დავიდა მანე და სხვას უკვინეო. ბიჭ მე ფიქრები არა მაქვს. მე პირდაპირ შეძახილი მაქვს ძაღლს. აბა როგორც კი დავინახავ დიდ ძაღლს ვაჰ შეიძლება ეგრე ესეთ შეძახილი მაქვს რა ეგრე. ნამდვილად დაგვალებ თავის საკმენის მეტი რა ჩვენ რას ხვე. კიდე რა გვეწერია? კიდე რა გვეწერია და ვლადიმერ პუტინის ფიქრები იცი? რა? მე რომ მოგდები რა გეშველება თუ. ე ბიჭო, შენ მოგდე და ჩვენ გეშველება რაც. ლიჩა, გამკაცმა.
ხოდა მასაკვე ყოლებისო. მასაკვე ყოლებისო. დავლევ წყარს, თქვენ მანამდე გამოიწერე. კაცი. ქართველი თუ არის? იტყვის. ვიტყვსავრი. გზაზედა. სამშობლო. როგორც უფალი. ერთია. ქვეყანაზედა. სე. ძალიან მე და ერთი გოგონა მოვიკითხო. თეკლა. ეს ვაინს ისე. ჩემთვის საჩუქრად. ხო გინდა დაყოვნისთვის რომ მომეკითხე. კი ბატონო. ჩანთო ჩუმა ჩემში. რა ქანგნავს გული და მე შეიძლება მიყვანთ. ბოლო ცოტან. ფსულის გარკულამდე. ბოლო ამოსოთ. ჩუმა ჩემთვის. ჩანთა ჩემში. რა ქანგნავს გული და ვერში. ო ფიქრები არის ძალიან მრავალფეროვანი. მაგალითად, ოდესაც სალათა ვჭრი და უკვე ყველაფერი რომ მზად არის იმისათვის რომ ჭამო, ბოლო ფიქრი არის ამას ახლა მაიონეზ მოვასხავსი. უეჭველი სიმაიონეზ მოვასხავსი. ფოტოგრაფს მივადა და მოსიმსა. აღა ზოგადად ტრენდში შემოვიდა ვინ რას ფიქრობს და როგორ ფიქრობს და შენი აზრით ქუთაისლები რას ფიქრობენ? სადაა გაგვიჟო ფიქრის რო? ო, ქუთაისლებს არ აგო, ჩემ ფიქრის. დაგამებული ხალხი ვარ. აა ჩვენო ტელე YouTube მაყურებლებო, ჩვენს გადაცემაში შესვენების დროა, ორი წუთით. კაი, ანუ ვისვენებთ, ხო? აუ, ვისვენებთ, ხო? რა ვიცი, მე როგორც რეალურად ვსაუბრობთ, ისე ვისაუბრობ. ხო, ანუ ეგრევე ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა, რა წევიდა და მე ვიდა და რა. ამას ყველაფერს ვაკეთებ ნახვებისთვის. წავიდა. ხო, ხო, არა, ნახვებისთვის ხო ვაკეთებ, დათმის ყველაფერი ნახვებისთვის უნდა გავაკეთო. დაშიარებისთვის და ლაიკებისთვის. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ხო, რა თქმა უნდა. თბილისი არა მაგარია, ხო? არმე, და ჩემს ვაი თბილისი მაგარია და ქუთაისი არა, მაგარია? არო, დაასაბა, ხა მაგითრო თბილისი მაგარია და ქუთაისი არა, მაგარი? ქუთაისი მაგარი ქალაქი არ არსებობს საქართველოსში და ვერცი არსებობს. ბიჭო, ყველაფერი კარგი თუ უბრალოდ მე მგონი შეგეშალა რომ ქუთაისი მაგრად მან თბილისი უნდა გეთქვა. რანაირად უნდა მეთქვა თბილისი, ქუთაისი, მაო, ყველაზე მაგარი ქალაქი არის ნებისმიერი ადამიანი და მეთანხმება მაგაში. ნებისმიერი ქართველი ადამიანი, უცხოელი, უცხოელი ვერ დამეთანხმება, ჩამოვა, ნახავს და მეთანხმება, არ მეთანხმება და მე ქუთაისები ჩემს ხედავ, ყველა რა საჭიროა ისე? ბიჭო, მოდი ახლა მე შე ვაფშე გაგდისა. ნასის, მიდა. გაგდისა მეთქი, ბიჭო. დავაი, მიდი. გამოუშევა. ზურფასო მეგობრებო. როგორც ხედავ ჩვენს გადაცემაში განხეთქილება მოხდა. ჩვენი აზრები ორად გაიყო. და ჩვენ წარმოგიდგენთ BPM Battles Kutaisi versus Tbilisi შევქნა ხმაური. ჩართევი, ბიჭო, ჩართევი, ამას ახლა დევი კლავ წითელ ხიდზე. ადროვე ადამიანს ჩართავს ახმეტელის თეატრზე უნდა დაგიკლახლე შენ. ვიდი, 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 დიმანიაშო, დაიწყე, თუ იწყებ. სალამი ხვთვის არის დამეც გამარჯობას მოგიწვნი და საერთოდ მადლობა თქვი პანჩლაინებს რომ გიწვნი რიკოც რომ გადმოცდებიან და თბილის რომ მეწვევიან რატომ გიქურს მეგობარო გოგოები წეწევიან ყველაფერში პირველი ვარ თუ სიგძეა თუ განი ქუთაისის ხელა მარტო ჩვენ გვაქვს ერთი უბანი გატრაკებას თქვენ ეძახი თუ შეჭამეთ დაიკო კლუბში ორი გოგო დადის ორივეა დაიკო მიდი ეგრე გაიგზელე არაფერი დაიკლო ბირჟაზე რო დალევ მერე ყველა უნდა აიკო ვერასოდეს დაგვეწევი მანქანითაც რომ გდევნო ქუთაისი კიდევ ღეჭე გამოუშვი მომდევნო სუღამის ხორების ხოროთ არ მეტყობა დაღლამე ერთი რაღაც ვერ გავიგე შეკითხვა მაგ აღლამე თან ისეთი პატარა ხარ რომ მოგმართავ შვილოთი თბილისში რომ მიჩითები რატომ ბაძავთ კილოტი თუ კი შეხარ თვითფრინავი მე ვარ შენი პილოტი გაგაკვირვებს ზოოპარკით ლომები და სპილოთი ნუდადი ხარ ბენდენებით პანამები ტილოტი დასაცმელი ჩვენი მოგწონ სული გიდგა ტილოტი კიდევ ერთი თემა არის შემიძლია მე ვიდაო როდის უნდა გადააგდო წევიდაო მე ვიდაო ჩევიდაო ევიდაო გევიდაო შევიდაო ლაპარაკი სასწავლი გაქვს ეს მინდა მევითავო მევიდა არა მოვიდა დანუ მიყურებ ხარბათ წევიდა არა წავიდა ალბათ კი არა ალბათ ერთ რამესაც დავამატებ და შენ წადი ნუ დაისტი შენი წასვლის რომ მოვიდა ქუთაისი ქუთაისი აბა გავედით აბა გავედით აი მოისმინე ხა გამომარჯოს თბილის ქალაქს რა შვებიდა როგორ ხარ ამელამეს ლაბარაკობ შენ ხო წნარი გოგონა ხარ და გაგდებ დუხზე სიბნელეში შუქზე და ეს თუ არ გეყოფა გადაგიმტრე მუხზე რა ის კლუბები არა გვა კლუბი ჩვენთან ორია ერთი არის ბუდე ძმავე ერთის რეფლექტორია ეგი კაი აგიხსენი დაგილაგე რა ვარცარი ჩვენთან კლუბი რესტორნები სახინკლე და ყავაძარი ჩვენთან ახ
იქნება არ ვიცი, მაგრამ ჩვენ სულ ვიგინებით, როცა გოგო ეწევა და ბიჭი არის კიკინებით. ჩასვლადაო ზოოპარკით ლომებით და ვეფხვებით, ჩვენ გვაქვს მო უმაგნოლია ტირიფი და ვეხვები. დას როგორ ანაცას აღებ, მასე კარგი არ ხართ, ფული გვაქვსო ამბოთ, მაგრამ მეტროს უნად ხარხარ. ჩვენ რო კითხა გამიცხოვრად, გართობა გაქვს ბომბებივით, კინგილი არას თალებ გადადიხარ ზომბებივით. არაფერს არ გაპატიებთ, გინძმა იყო, გინდა იყო, ჩვენზე კარგი შენანახა, ჩვენზე კარგი გინდა იყო. მინდა ვიტყვი მევიდას, მინდა ვიტყვი წევიდას, მინდა ვიტყვი გევიდას, მინდა ვიტყვი ევიდას. გორაზე შენ აყოფი ხარ, სულ ლამაზი, სულ მთები, სად ქუთაისური სიმონ და სად ბაბუს კუნთები. შენთვის ამაქვს არჩენილი ფანჩლაინის საკონტროლო, შენ რა უნდა მასწავლო და შენ ვინ უნდა აკონტროლო. ისე მაგრაგებლად ამ სიცხვილისგან დაიწვი, ახლა შეარმა მეკარა წადი ვიდეო გეი. შენი ხმა არ გევიგონო და არ მომცე საბაბი, თორე გიტყი გამეტებით ბიკენტიას ქაბაბი. მომისმინე ჩემო ძმაო, ჩემთან ბეთლი შარია, ქუთაისი არ დაგინდობს, ქუთაისი შავია. ცხელასკენ არ თქვა საღამო, არ ცხელასკენ სიმასკენ და არ იქნებასკენ მართალისკენ. უბრალო რობოტი ვარ, შენ კარგი რობოტი ხარ, შენ ჩემზე უკეთესი რობოტი ხარ. თქვი წერფასატელე იუთუბ მაყურებლებო, იმედია მოგეწონათ ჩვენი ბეთლი, დაგვიწერეთ კომენტარებში რომელმა ქალაქმა მოიგო. თბილის უნდა მოეგო, თუ არა ქუთაისო. თბილისმა მოიგო იქნებ. და შემდეგ რომელ ქალაქებს ისურვებდით რომ ერთმანეთს ებეთლავონ, ესეც დაგვიწერეთ კომენტარებში. იო! ახლა კი ჩვენ დავაგზავნებთ ჩვენს გადაცემას, ეს შეგიძლია ამოჭრაგიო. Like, subscribe, subscribe. ჩვენო ტელე YouTube მაყურებლებო, ახლა კი თქვენთვის სიურპრიზი გვაქვს. მომაწოდეთ სიურპრიზი. ასე, სიურპრიზი. Surprise. ვიცი რომ ჩვენი კარგი სულ გაგიხარდება და ჩვენთვის ახაც ვიყავარი, მაგარი კარგი ამ სიცხეში. ასე დარვე არ გეტყვით ახლა რაყავა. If normalურია. ამას არ ნახავ. ცხოვრება შორია, ცხოვრება კარგია, ცხოვრება საჯობია, ცხოვრება ბედნიერება. ერთხელ მოდიხარ, შენ ეკავე 100% უნდა იყო. დემი, დემი, ხო. გამეიწერეთ გვერდი, დეიხჩო, ვოუში. რა ხდება, მული? მული, ნერვია. აი, სორია. სალბეთკი ზოგემლიელი ხავარი გე. სალბეთკი, სალბეთკი. გუ გუ გა გა გუ გუ გა ია გუ გა გუ ჰუ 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 ცხელ ცხელ ცხელ. არავინ თქვას აცხელა. ო ო ო მაგრა ცხელა სამხუში მაგარი იქნება, სამხუში დაღარა სვაზე ყოფნა მაგარი იქნება. ცხელა ცხელა რა კარგი იქნება სამხუზე სვაზე წახვიდე ბატუმში ინგულავაში სამე სიგრილე. ზაფხულია, ზამთარი სანად რელი გაგვიხდა, რა გვიხდა, აგვიხდა, ოცნებებიც აგვიხდა. ფირმასა მეგობრებო, მიხვდებოდით რომ ჩვენი გადაცემის ოფიციალური პარტნიორი არის ტექნიკის მაღაზია ტაქსელი უნიკომი. რა თქმა უნდა და იმედია ძალიან მალე სპონსორიც გახდება. ძალიან დიდი მადლობა უნიკომს გვერდით დგომისთვის. თუ სათვის, სათვის. ხო, აბა რაგინა, ხა ვერგები. ასე, ასაჭირო. ხო, აბა რაგინა, ხა. ჩემო გიორგი, რუსეთში თურმე ვლადიმერ პუტინი მანქანაში დაღუპულა. აფეთქდა გაზელი. და გამძელი. დიკ მაგრამ ლუას მთები ახო. აბა რა ჩავაწორე შაიშიო. ჩვენო ძვირფასო ტელე YouTube მაყურებლებო, ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა და ჩვენ გვინდა ჩვენი გადაცემა დავასრულოთ 70 წლის კაცის დამთქნარებით. ეხა! დიდი მადლობა ჩვენო ტელე YouTube მაყურებლებო, გამოიწერეთ ჩვენი არხი ორპირი ქარი და ლაიქეთ ვიდეო, დაგვიწერეთ კომენტარები. ჩვენ კი მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. Like, subscribe. კაი გამოდი, კაი მარტივია. დიდი რომელი გიორგი რისთვის ხავს და აკუცმაცებს, მიაკუცმაცებს გიორგია. გიორგია აკუცმაცებს, მომელაფებს. მომაკუცმაცებს, მოდი ჩვენთან. ეგ იმას უკენი, ამ იმას უკენი, ეგ იმას უკენი. სიყვარულის ამბავში.